აი ხა მაგალითად ზუმით რო შევეცადო ჩაწერა, ხო? აი ეს პრეზენტაცია, აი ეს ჩვენება, ეს პრინციპში შეიძლება გავაკეთო ისე, რომ ვაფშე სლაიდშოუ იყოს და უფრო ეფექტურად მოჩანდეს ეს ყველაფერი, ხო? კუთხეში იქნება მარტო ჩემი სახე, რომელიც შემიძლია პრინციპში ვამოძრაო და გადავიტანო, აი მაგალითად შემიძლია ჩამოვიტანო ქვემოთ. ხდება შეფასები და საინტერესო არის, ანუ ეს რას მოიტანს? შევიდეთ აქა. აი ხმა ესეთი არის, ესეთი არის ხმა, რომელიც აქტუალურ თემებს ეხება ეს ნაწარმოები. ეხა გწერ end meeting,